Ai movida în bloc istorică, romansit, să se miște care vede guanțas. Miște care vede. N-am dorit în toamnă, mă ghici de vreo deși mă pură, băsuf tăut, ce ans gădați, mă știa gânsa cu trebuit, ce ans așa mă tocmă maratonis mini concurs. Și romansit că tot așa mă dădau să, în aida miște dro, mătrom găcuțen stori pasuri. Mai șase. Am mini că tămășe băsrat cum noi tăuzub, ce ani megobari compania Ascanelit Mebi, da. Ai să te șechi, tu aguacus. S-a dat uriț armă și obisa sa smeli coniac. Da, s-a dat armă și keba e saheli. Ucoe, aris, ce-i Facebook, e scuerțe șechi, tu ai veli vesti ori pe suhi saptori. Kneba camer, ce-i pulita, ca da, ce-i merat, cum da, ascaneli, zmebiscan, ai ori botli, ce s-a nișnavi coniac. Am mici, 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 S-a dat uriț armășa pe sa sa smeli conia, ca sa ai dat armășa pe es saheli. Mă pică să acum martie ușe. Robert, scoala se echit hoi, mi-a dat rom, trends, da, mi-a pas canere, sa zare nu cartrom, adulat mă igus, ma porabil mai sa arăt ce robi sa smele, bi holo, trend, da, ce jurnalist, da, li-am gui cartrom, de sa sa va groit masalas, sa dat ski și ei treba, mi se mă poveba, se mă hta o șabatist, tu sa trend jurnalist, bi ca ipat, sa cartul scoala sa cu trei epșida, gada ures, marne, sa se rog, da, hot sa dimog zi ures, ma te rea, masala, ce am gândit, anes, marne, tam dacă aș repet. Sofeli Okami, Arizalian, Dizueli Sofeli Romelis, Debareops, Diz Samufrano Velze. Hoda, actuali tradiții în viață, Rogoțuva Cartice, iase, cu actuali adgilu privigișe, Vazir Romesat, idealuri, Huinoda, Musavaris, Mihai Pașev, Zlian, Amaskian, cine vor ieși, mă gândesc, pentru că cine nu se atomați. Hoda, es. Marani, dacă te bulia, apa ce mi stroin, dar mă cole bulia, albat sau cu neus moitulis, mama ce mi sta în bulu, hanep și me, alian mi vas, vena hei da vazi, da, ca da uțuie pe răcem, pis game că te vina sa ca ipot. O vați că ia seti marani. Ești იქნება დაახლოებით ერთი ორი საუკუნის. Აი ეს ძალიან ძველი ჭურია. Აი ეს ჭური იქნება ყველაზე ძალიან ძველი. ძალიან ძველია აი ეს, აი ეს ამუსაღები. Ძალიან ძველი ძველია. ძველია აი ეს ხაპიც, რომელიც ხაპს ვეძახით ჩვენ ხატში. ძალიან ძველია. ესაც არის ძალიან ძველი, უნიკალური. რომელსაც აი ეს სამართავია ხის. Აი ეს არის ხის. Просто აქ ყურძენი რკინას რკინას არ ეხება მარტო ხეში იწურება და პირდაპირ ჩადის ესა ძალიან ძველია მეგვინეობარი ჩვენი ოჯახის ტრადიცია მამა ჩემის პაპაც დიდი მეგვინეკაცი იყო ჰქონდა დიდი მენახები Echla simcați să hlie, așa mulți nelimi menahers. Dacă nu-i hlie, menahers, e gaparta, e gapuciuda. Mă patara menahers, mi-u deu, va gdreb, ci ne-a prebis să hlie. E scuevre, vreau să ceacari liaris. Patara bauci vikavi, albat, atice li sa, mama ce facem toți în ceacara. Ეს ხანძი? Мама ჩემის პაპისეული საუკუნის ხანძია სუმცირე ასაკეთეს ხანძი. Ამი თათასობით ადამიანს დაულევია. Ჩვენც წინაპრების ათღეძულოს სავსობთ ამ ხანძით ყოველთვის. ეს ხება ჩემი მარინაკე და აი რომ უყურებთ რეკლამას წარწერას ეს არის ჩემი მეგობრის აზგარდაცული მეგობრის რომელიც აღარ აღყავს ის სიტყვებია ო ვინო ვინო ქართველ გვირგვინო
ქართული მარანი, ჩემთვის ეს არის სულიერ სამყარო. ჩემი ესა ეს ტოლილობას, ეს ჩემი ქართულობას, ეს უყურაფე რა кай გამოხატა უყურაფე დაარცაც და ყველა შეიძლება მას უახლოს თქვენ ვაჟასა. იქნება გულის ვარამი ჩავყლა ჯიხვის რქაშიო, მე კიდე აი მარანში და აი მაშინ თემ ვარამსაც და ჩემს უყურებს გამოხატა. გახლავთ 100 წლის. პირველად ჩემი მამამთილი სოციალ აჩაშვილი იყო ჭედელი და დუქანი ჰქონდა აქ. შემდეგ იდეა გაჩნდა რომ აქვე მარანი გაეკეთებია. მისი საქმე გააგრძელეს მისმა შვილებმა, მიხეილ აჩაშვილმა. Და სულ ყველაფერი ასაც აქ ხედავთ მისი ხელით არის შექმნილი. ის იყო ძალიან ხელოვანი და უბადურო თამადა გახლავთ. Როდესაც სტუმრები მოვიდოდნენ, ჩამოდიოდნენ მარანში და შუაღამემდე ისმოდა ქართული მრავალი ჟამიერი. კაცი სიმღერას ვერ იტყვისო, იტყოდა ხოლმე, თუ არ გახურდა გოგრაო. როცა უკვე შექეიფიანდებოდნენ, აი მაშინ იწყებოდა ნამდვილი სუფრა ამ ოჯახში. თვითონ პედაგოგი ვარ და როდესაც ბავშვებს ხელოვნების გაკვეთილზე შემოდგომის სურათს ვახატებ, აუცილებლად წამოვიყვან ხომ ექსკურსიაზე ჩემ მარანში. ხედავთ რომ ეს არის კახური ეთნოგრაფიული მარანი მუზეუმივით. რაც ჰქონდა ოჯახში, ის ყველაფერი გამოფილა. ჩვენ ოჯახს გააჩნია დიდი ტრადიცია. პირადად მე ნახავართ მეოთხე თაობა ჩვენ ოჯახში. დიდი პაპა, პაპა ჩემი, мама ჩემიც მეგვინეები იყვნენ და არიან. და მეც შესაბამისად ოჯახურ ტრადიციას არ ვარღვევ, ვარ მეგვინემეც. ჩვენი მარანი დაარსდა დაახლოებით 5 წლის წინ. დიზაინი და სულ ყველაფერი არის ჩვენი და ჩემი ოჯახის მოფიქრებული, ანუ პირადი დიზაინი არის. დაბადების დღე არის თუ ესეთი სამეგობრო თავშეყრა ვიყენებთ ასევე ჩვენ მეორე დარბას, სადაც ხდება პატარ-პატარა სუფრა. ამ ღვინოს წელიწადში დაახლოებით ვაწარმოებთ 10000 ბოთლს. ეს ქვევრები დამზადებული არის დაახლოებით 1800-იან წლებში, მაგრამ არ იყო გამოყენებული, ინახებოდა ეს ქვევრები და ეს არის ჩვენი დიდი პაპის დროინდელი და ახლა გამოვიყენეთ ეს ქვევრები. სამგალა და გოგონა, სამგალა და გოგონა, გოგონი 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 გოგო, გოგონი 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 გოგონა. თემარანი ამჟამად როგორც უყურეთ რა სიტუაციაშიც არის, 10-12 წლის ისტორია აქვს. მაგრამ ამის წინა ისტორია ძალიან დიდი აქვს. შეიძლება ითქვას სასწაულობითაც განისასწაულოს, იმიტომ რომ ჩემი პაპა, პაპის პაპა და უფროსი თაობები ყველა მიზდებდა მეღვინეობას. პაპა ჩემი და პაპის პაპის ნაქონი ნირქი, ეგრეთ წოდებული ჩაფი მაქვს შემონახული და მას უფრთხილები ისე რომ რა თვალის ჩინვით უფრთხილები. ვიდანე ავირჩიე ზუსტად ეს სპეციალობა ავირჩიე, მე ინჟინერ ტექნოლოგია მომედი. და ბოლოს როდესაც 96 წლის შემდეგ მე მეღვინეობა ცოტა და ასე თუ ისე დაიკეთა ქარხნები სამსახური გავარიყო და ასე შემდეგ ვიფიქრე რომ რას ვეწოლები სად მედი ვარ, რაც ვაგირე არა აქვს მარანი, პატარაზე გავწიე, გამოვწიე რაღაცა შევალ ამაზე და
ჩემთვის შექმნე საოჯახო მარები. დანიშნულება ის აქვს, რომ KF-ი დროსტარება სიყვარული და კაი ხალხის დაპატიჟება. ეს მარანიც ამიტომ შევქმენ იმისათვის, რომ ჩემი სიამუნებისათვის და კაი ხალხის საპატივცემულო. ძველი ძველი ჭაარის, სადაც ი საუკუნეზე მეტის არსებობა გააჩნია. არის ეს ბუხარის ჩემი შეხედულებით მაგ შექმნილი, ჩამოვიტანე ისეთი ქვები, რომელიც დასრეტილი ძველებური სტილის ქვა არის ესეთი. და ეს ბუხარიც და ეს ყველა თითქმის ყველა ნიუანსი თითქმის ჩემი ხელით არა, მაგრამ ისეთი გემოვნებით მაგ შექმნილი, რომ ჩემი რაც მე მსურდა. Კახეთი, ქართლი და იმერეთი, ეს ეს რეგიონები, რომელიც მოგზაურებმა მაგე არა და ჟურნალისტებმა მოინახულეს. მოგზაურმა ჟურნალისტებმა მოინახულეს, ხოლო ჩვენმა ტელემაყურებლებმა კი მოიგეს. მოიგეს ორი ბოთლი კონიაკი კომპანია ასკანელი ძმებისგან. ჩვენი გამარჯვებული გახლავთ ავთო გოგონაძე. იმედი მაქვს გვარს სწორად ვკითხულობ. ჩვენ ვკითხეთ, სადაური წარმოშობისაა სასმელი კონიაკი და საიდან წარმოსდგება ეს სახელი? და მან გვიპასუხა, რომ არის ფრანგული და ეწოდება საფრანგეთში მდებარე ერთ-ერთი ქალაქის სახელი, თუმცა მე როგორც ვიცი, დასახლებას რეგიონს ქვია სახელი კონიაკი, ნინო, ხო, სწორად პროვინცია კონიაკი. Da, da, ჩაგითვალეთ ეს პასუხი, იმიტომ რომ პირველ გამოგწერეთ. Პირველ გამოგწერეთ. Მანამდე ქონდა ძალიან უცნაური პასუხები ჩინური. Და ასე შემდეგ. ამიტომ ვუოცავ ტელემაყურებელს, როგორც იქნენ გააქტიურდნენ მამაკაცებიც, იმიტომ რომ მანამდე ამ კონკურსების გამარჯვებულები ძირითადად ცოქალბატონები იყვნენ, მაგრამ ახლა სულ სხვა რამეზე მინდა გადავიდე. ახლა უნდა შემოვიპატიჟოთ პირველად, რაც დაიწყეთ ეს კონკურსი, პირველად კოსტუმრები და გასავს ბაიკა, როგორც ხაროდა ხოლმე ყვავილები კონკურსანტებს რომ იწვევდით და ძალიან ძალიან თბილი თბილად მახსენდება ის დღეები, როდესაც ისინი კოსტუმრობდნენ და მე დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი დღეც არ იქნება გამონაკლისი. შეხომარა გაქვს ჩამონათვალი სტუმრების? და მაქვს სტუმრების ჩამონათვალი. წარმოგიდგენთ ირაკლი ფეტვიაშვილს, ზაურტ აშალაშვილს და გვანცა კვიტია სადუნიშვილს. მობძანდით? გამარჯობა. გამარჯობა. ღვინით, ღვენით მობძანდით. დიდი მადლობა. მობძანდით, ბატონებოდა. დიმა ჩამოასხი. მობძანდით, მობძანდით. გახურდა კონკურსი, ეს უკვე ნიშნავს, რომ გახურდა. დაბძანდით, ბატონო ჩემო. ბატონო ირაკლი, ბატონო ჩოხა, სალამი ჩვენი კოლეგა და მეგობარი. კარგად ვართ. ჩვენ ძიმა გაგვასინჯე რა. ხოცა ხელი ახლა გახსენია, პავ როგორი ღვინო. ჩუბია. ეს რა ღვინო არის? ეს არის დასხვაში ჯუბია მომეხმარო. ეს მარანში დაწურული, რომელსაც ქალის ხელი არ შეხებია. ჩვენ ტრადიციულად ესე ვწურავთ ღვინოს. მაგრამ ეს არის ხაშმის საფერავი, სოფელ ხაშმიდან წამოვიგეთ ყურძენი ფიცხალაურების ოჯახიდან, თენგის ფიცხალაურის ოჯახიდან და დავწურეთ ჩვენ 300 წლიან საწნახელში, ჩვენს მარანში. ჩვენს მარანში, რომელიც მდებარეობს ქალაქ თბილისში, თუმცა ტრადიციებზე მოგითხრობთ თუ დაინტერესებით, რა კი თქვენ დაიწყეთ თხრობა, თქვენვე განაგრძელეთ. კარგით, მოკლედ საჩხერის რაიონ სოფელ მერჯევში გვაქვს 200 წელზე მეტ სიტულის ჩვენი მარანი, რომელიც არის სადუნიშვილების მარანი. ჩემი მამა მთილი აქტიურად ხელმძღვანელობდა აქამდე ყველაფერ ამას. იქ გვაქვს საოცრებები, უზარმაზარი ქვევრი, რომელიც ტონაზე ბევრად მეტია მისი ტევადობა და ადამიანი თუ არ ჩავიდა ისე ვერ გარეცხავთ. კიდით ალბათ. თავარია ისე არ შეაწებოთ, რომ აღარ გამოვიდეთ. არა, ეგრე არ ვაწებებ. გვაქვს უძველესი საწნახელი, რომელიც დაახლოებით 200 წლის არის და არის ძალიან დიდი, 7 მეტრია მისი სიგრძე და გვაქვს ორშიმო 16 ლიტრიანი, რომელიც პირდაპირ მაგიდაზე იდგმეოდა და იქიდან ხდებოდა ღვინის ჩამოსვლა. კარგი, მაშინ გითხარით თქვენი მამამთილი რამდენ ლიტრას სვამს? ჩემი მამამთილი სამწუხაროდ არის ალბათ ახლა, უნდოდა მას ძალიან წაეყვანა ეს სიუჟეტი, მაგრამ ნუ არ გამოვიდა, იმიტომ რომ მას აქვს ინსულტი და ვერ სვამს საერთოდ. ტრადიციებს ვაგრძელებთ ჩვენ, ჩვენი ოჯახი. თბილისში ამჯერად. თბილისში ვაგრძელებთ, იმის გამო რომ რა თქმა უნდა ცოტა იმას
stana, da, ca și la bulie, ca și la școală, ca și la lidre, guini smo las, ca și la trebuie. Da, mi tot ce înșel e ca de tro, ce e niahal gazel dobistu, ce e ni momaulist, tu ești gua, cum e tradiție, bide și gua înarciune bine. Da, gavaketet, ce ni marnis analogia, tunța i s-ar izcua limerului tipis, hia marani, da, e s-ar izcua. Adolescenții pismarani, uprot, anametrovec, și magramari sunt absolut, uratul a sidzuele, datsuli, a catskoksama sidzuele, se atnahe, romelic, mă tu obitu grupatara. Da, mokle, te se hoț, li uratitule, bahvino. Ce mi funcționari, stahmare, bahvala, peramași, ratkmo. Tradiția, guakuski, de roca, huino, itzure, ba, auțile, blati, kișle, ba, supra, romul se tutala zopt, am activul monacile pireps. Hoini stațul roșu, ziritate tarie, Amas maran sa tver dar, poți să le agăți uzar mazar, e zar pirata, tu ești ce mocume de ba, complexi, tu ești gemo nebit rogurt. Marani, am picris coraze, aris, tu ești diasporis, cartul de diasporis, amas pinzlu sahlikvi, amas, tu ești ciohos nebivart, da ba doni iraglis, zalian didi, tuhovni, șem de gmoveti, a catora, zalian, da doni zauris marari, arena ca, zalian, mi s-a zugădă. Seti trend visarit titkmis ovel driuri sazrunavi esa da tovedivri siamouneba salutsavit tsari gverdze maranis gverdze salutsavit tsaris ესე იგი მოკლედ რა უთხრა ჩვენს მაყურებელს აქ არის უამრავი ფოტო უამრავი მოგონება ხო როგორც მე ხვდები ძალიან ცირი არის ამ ფოტოს არის ანუ კიდევ მეტია ხო ნივთები ქართული ეთნოგრაფიისთვის დამახასიათებელი ნივთები დაცურავენ ზუთხები და შესანიშნავი აა კიდე ხო ჭა 13 მეტრიანი აი ზუთხები Da, ისეთი ატმოსფერო სუფევს რომ გამოსვლა არ მოგინდება. Ჩანჩქერიც არის. ხალში დგავართ ცეცხლები კიდეაო. მოკლედ. ცხოვრება მესე იცის. წყალში დგახარ, მაგრამ აიც. ბატონო, ვისი გაკეთებულია ეს ყველაფერი? მოდი შეიძლება გაკეთინებ. მაგ შეკითხვა რომ და დამისვათ. Ანუ თქვენი ხელით არის გაკეთებული? რა თქმა უნდა, ახლა ჩემი ხელით. Ანუ უამრავი რაღაცა ეხა იქ ისეთი რომელიც აი კლდის იმიტაცია და ესენი ჩემს მეგობართან ერთად. აი, ქავის გავიძახე თვითონ აი მარნის თქვა ჭიქები ხი. არქიტექტურა ესენი ყველაფერი. ამდენი ჭედურობა. თქვენი გაკეთებული. ბატაზაური. ჩემი ნამაზრი. ხის განმავლობაში რა დროს ატარებთ თქვენს მარანში? დილის 6 საათი. ლა განცა, ლა. ლოცვა დილის ლოცვა. და როდესაც მარანში ჩაბრძანდებით, ეს ჩოხა გაცვიათ? ყოველ დილას არა, მაგრამ ხშირად ჩენი ბიჭები რო შევიკრიბებით თითქოს მეც მაგათი ხმისა ვარ შევიკრიბებით სადაც არ უნდა ვიყოთ მაინც მე ჩვენთან მოვდივარ და აი ჩოხა ჩოხა ვახსენდე ნატურალურად აი ჩოხა ზოგადად სიმღერა ბიჭები როგორ მღერიან ეცი კი ჩვენ ვიცით მაყურებელ მარიცის და ჩოხა უნდა გამღეროთ ჩვენ კონკურსის ბოლომდე სადღაცა კარგი მაგერ მოვისმენთ ისტორიები მაინც რაღაცა ტრადიციებია და მოდი საგერ ამანცი ხო წინა თაობიდან მადლობ თქვენც ეს სიტყვა დამავიწყე. შენი ისტორია, შენი მარნის ისტორია საიდან იწყება? ჩემი მარნის ისტორია მე თავიდან მოგახსენეთ, რომ ანუ პირველად ეს სამოსახლო რო შეიძინა ჩემმა წინაპრებმა, ანუ რაღაცას პაპის მამის მიერ არის დაწყებული ეს საქმე რა. ეს თბილისში. კი, სადაც ახლა ამჟამად ცხოვრობ. მის მიერ არის დაწყებული და ისე ხდებოდა რომ ყოველი თაობას რაღაც წვლილი შექონდა და რაღაცას ალამაზებდა თავის მიერ. არ გაწყვეტილა მოკლედ ჩაჭი. არ გაწყვეტილა და მე სხვათა შორის რაღაცა წვლილი მაქვს შეტანილი რა და თუ მომბრძანდები მე გიჩვენებთ რა. და ეს ხანია ალბათ მე კონკურსის ყველაზე ახალბედა მონაწილე ვარ ალბათ. ახალგაზრდა ახალგაზრდა მონაწილე ვარ. ეხლა ხანს გადმოვიბარე მე საქმიანობამ.
Mama ce m-a mitchat ro, ce no, ce am zemet ad mori chmaro, gen nasuale am maraso. Poți mi chede? Ce am zemet da da dar drosa da, ho, aset sta iset sta. E ca o gada i bare oda mi chede oda ravit. Meli, ai stu, ma interesat, tot carda i misarom, tot na unda da, e neba stat suruas, scuala per amas ho, vreau să dros mi uitam să energia, să rtuli, ai scuala peri. Ai fizic urat, magal, da, rtuli, a? Ara, im de nat, tuitam, cu inosa nu știe, tu vei să asiem, nu te maro. A halgaz da, da, mi-a să-l mai dau ujit despre picrop. Zanki, zanki, imi urăp, zua, halgaz da, varda, halgaz da, urge, se testi, muli unda, jos, ceni, kide, im temele ma urăble, bistuis, visa, gerar gamu, ugzavnia, tavis, imanis, poto, bida, ageri, reclizia, halgaz da, bici, mindaro, ceaustu, am concurs, iro, agar, condese, stituri, da, mi urăp, certi, rogurc, ager, papis, papa, uidza, gad muxat, gad muxat, gad muxat, imito, gad muxat, imito, argat, gladjaču, iro, iro, da, arti se halgaz da, hal, drua, ukoro. Asta e tot ce dau jachte de șență. E picrob, e picrob. Deci, mi se da, da, se gândește. Păi, da, pe rețea, ce altceva vom obține? E concursul, da, s-a gândit, e tot ce la stumar. S-a gândit, gai, e tot, am obișnuit. E să te ahali maratonia, se gândește, ca o tot inițiativă. Ra, reacția condă, ta, e picrob, ai Da, Iulis, ce mi s-a întâmplat? Chatulit, am adobit-o, eram tu, exet, halchiarul meu, da, Iulis, Tbilis, Hoeda Marans, da, Danzeli, Krebar, ce mi s-a întâmplat? Chat, mi-am, mă gram, mi-am gonit. S-a bolot, jam și tauri, ce de grea, ce mi-a dat, ismi, se uli, Krebar, nu popularizația, când e upro, huinis, marnis, da, avici. Am tradiție. Ce s-a nișnat, huinis, a ceruit, vidim adloba. Vidim adloba. Vidim adloba. Concursul, ese concurs, care și mă țele, o prad, gândea, ce am tan, ce am umsule, le juri, ce e libe, ori trebuie, am uitat să am. Cât a bolos movlet, mașin. Am concursul, care și mă țele, ce am și mă țele, concursul, e canal, concursul, am o ghiurit, au ce. Asta e, nu-i smeșe, ce-mi spui și eu, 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 ce-mi